ირანის სარაკეტო დარტყმებმა ისრაელში 10 ადამიანი იმსხვერპლა. ღამით ქვეყნის რამდენიმე რეგიონში განგაშის სიგნალის ხმა ინტენსიურად ისმოდა. ერთ-ერთი მთავარი სამიზნე თელ-ავივის სამხრეთით მდებარე ქალაქი ბათიამი აღმოჩნდა, სადაც 10-მდე საცხოვრებელი კორპუსი დაზიანდა. შედეგად დაღუპულია 6 ადამიანი, მათ შორის 2 ბავშვია. 7 ადამიანი აქ ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ნანგრევებში სამძებრო სამუშაოები კვლავ გრძელდება. 4 ადამიანი იმსხვერპლა თეირანის დარტყმებმა უკვე ქალაქ ტამრასა და გალილეაში. არეძინა დედაქალაქსაც. ირანის ბოლო საჰაერო იერიშის შემდეგ ისრაელში 200-მდე ადამიანია დაშავებული. ქვეყნის პრეზიდენტის თქმით, ისრაელს მწუხარებით სავსე და მძიმე დილა გაუთენდა, თუმცა ქვეყანა ყველაფერს დაძლევს. სიმშვიდე არ ყოფილა არც ირანში, აქ ისრაელის თავდაცვის ძალები დასახული ამოცანების შესრულებას განაგრძობენ. ვარაუდობენ, რომ სამხედრო ოპერაციას სახელწოდებით ამომავალი ლომი შესაძლოა კვირები დასჭირდეს. 15 ივნისის ღამეს ისრაელის სამიზნე ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებული შენობები იყო, მათ შორის ირანის თავდაცვის სამინისტროს, ასევე თავდაცვითი ინოვაციებისა და კვლევების ორგანიზაციის შტაბ-ბინა, რომელშიც ვიწროდ ბირთვულ პროგრამაზე მიდიოდა მუშაობა. მასშტაბური ხანძარი მოჰყვა თეირანში მდებარე შაჰრანის ნავთობის საცავის დაბომბვას. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც სახალმა იერიში ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურაზე მიიტანა. ისრაელის შეიარაღებული ძალები მოუწოდებენ ირანელებს დატოვონ სამხედრო ინფრასტრუქტურის სიახლოვეს არსებული რაიონები. ისრაელის წინააღმდეგ ირანის თავდასხმებში მონაწილეობა დაადასტურეს იემენელმა ჰუსიტებმაც. ირანში კი დარწმუნებულები არიან, რომ ისრაელის დარტყმების უკან ამერიკის შეერთებული შტატებიც დგას. ბირთვულ საკითხებზე 15 ივნისს ჩანიშნული მოლაპარაკებები თეირანსა და ვაშინგტონს შორის ჩაიშალა. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი აღნიშნავს, რომ ამერიკის მწვანე შუქის გარეშე ისრაელი ირანს არ დაარტყამდა. მეტიც, აბას არახჩი ამბობს, რომ მტკიცებულებაც კი აქვს. შესაბამისად, ის ამერიკის შეერთებულ შტატებს მოლაპარაკებების მე-6 რაუნდის საბოტაჟში ადანაშაულებს. انجام داده به صراحت حمایت خودش رو اعلام کرده. Of the President of the United States. ბრალდებებს უარყოფს დონალდ ტრამპი. ამერიკის პრეზიდენტი წერს, რომ ვაშინგტონს ამასთან საერთო არაფერი აქვს და თუ ირანი რაიმე ფორმით თავს დაესხმება ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებულ ძალებს, მაშინ საკუთარ თავზე სრული ძალით იწვნევს პასუხს, როგორც მანამდე არავის უნახავს. ამის მიუხედავად, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იმასაც უსვამს ხაზს, რომ სურვილის შემთხვევაში ირანსა და ისრაელს შორის შეთანხმება მარტივი მისაღწევია. დონალდ ტრამპს არ დაუკონკრეტებია, თუმცა მანამდე ბევრჯერ უთქვამს, რომ ირანმა ურანის გამდიდრებაზე და ბირთვულ პროგრამაზე მუშაობა უნდა შეწყვიტოს, რადგან თეირანს ბირთვული შეიარაღება უბრალოდ ვერ ექნება. ისრაელსა და ირანს შორის კონფლიქტმა სერიოზული სახე 13 ივნისს მიიღო, როდესაც ირანის ბირთვული პროგრამის გასანადგურებლად ისრაელმა ახალი სპეცოპერაცია წამოიწყო, რომელიც პრემიერის ბენიამინ ნეთანიაჰუს განმარტებით იმდენ დღეს გაგრძელდება, რამდენიც ამ საფრთხის აღმოფხვისთვისაა საჭირო. This operation will continue for as many days as it takes to remove this